თბილისში ცხელა და გადაწყვიტეთ რომ წახვიდეთ დასასვენებლად ტაშიან სოფელში. Რიგ შემთხვევაში ყველაზე კარგია, როდესაც საღამოს გემრიელი ვახშმის შემდეგ ალკოჰოლს მიირთმევ და მოდის 1000 ფიქრი. Იწყებთ ფიქს პოლიტიკაზე, ქვეყანაზე, ამა თუ იმ ადამიანის საქციელზე, შვილების განათლებაზე. Და სიხარჩეებ ხმასაც არიღებდეთ და თქვენ Facebook-ს გვერდს ათვარიელებდეთ. Მაგრამ ძალიან ხშირად არის ესეთი მომენტი, როდესაც კომფორტს მოაქვს რაღაცა განსაკუთრებული ფიქრი. Და იღებ გადაწყვეტილებას, რომ რა კარგი იქნებოდა გეყი და პატარა მიწის ნაკვეთი. Დაგედგა პატარა სახლი, სადაც წამოხვიდოდი შაბათ კვირას, წამოიყვანდი მეგობრებს. Მე ამ სახლს მიცემდი შენს შვილებს, იქნებოდა ჟემული და მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი შენი ფიქრის ნაწილია, ძალიან ბედნიერი ხარ. Არც ბესო იყო გამონაკლისი, ბესო ჩემი ბიზნეს პარტნიორია. Უნდა წარმოგიდგინოთ ბესო როგორ გამოიყურება, ის გახლავს საშუალო სიმაღლის, გამხდარი, ძალიან ბედნიერი ადამიანია, სულ მომღიმარე არის ხოლმე და რაც თავარი აქვს ერთი ძალიან კარგი თვისება, არასდროს ეუბნება მეგობრებს უარს არაფერზე. ხო და ესე არ უთხრა თავის მეგობარს უარი და წავიდა სათევზაოდ. ახალ ციხეში ნახა და გაიცნო მწყემსები, რომლებიც იქვე თავიანთ პირუტყს მწყემსავდნენ და დაიწყეს საუბარი. Თევზაობას მოყვა დალევა და აქ ყველა დამეთანხმებით და განსაკუთრებით ქალები, რომ ყოველთვის აქვს დალევას მიზეზი. თევზი დაიჭირეს და რა კარგია გაუმართლა და სვავენ, ვერ დაიჭირეს და წარუმატებლები არიან და მაინც სვავენ. მოკლედ ამ სმას მასში ბესომ არავითარ წარმოიდგინა, რომ კარგი იქნებოდა, რომ ქონოდა პატარა სახლი და აგარაკი, არამედ წარმოიდგინა, რომ ქონდა უკვე ფერმა, სადაც მისი შვილიშვილები თამაშობდნენ გოჭებით და ინდაურებით, მიუხედავად იმისა, რომ მის შვილებს არც ჰქონდათ საერთოდ აზრად დაქორწინება. ხო და ბესო იღებს ტელეფონს, მირეკავს და მეუბნება, რომ ვიყიდე ორი ძროხა. ხლა ალბათ იმაშიც დამეთანხმებით, რომ ძნელია ნასვამკაც ეკამათო, თუმცა ძალიან არ გავჭირველებულა იქიდან გამომდინარე, რომ ცოტა ხნით ადრე ჩემი შვილი, რომელსაც ძალიან უყვარს ცის პროდუქტები, მოიწამლა. და დედა ჩემი აღშფოთებული ყოველ კვირა მეუბნებოდა, რომ იქნებ წახვიდე, დაელაპარაკო ვინმე კარგ მომწოდებელს, რომ მოიტანოს ნატურალური ცის პროდუქტიო. Მე თვითონ ისეთი სფეროდან ვიყავი, რომ საერთოდ შეხება ამ დარგთან არ მქონია, ყავის და ჩაის ბიზნესი მქონდა, ყავის სახელობითი სახლი, ესე ვთქვათ თბილისური გოგოშკური კარგი ბიზნესი, რომელსაც მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვიყავი და აქედან გამომდინარე არ შევკამათები ვარ. Უთხარი, რომ კარგი გინდა და იყიდეთ. გავიდა ხანი, მახსოვს არის ორ შაბათი, ვზივარ სამსახურში და ეს ის პერიოდია, როდესაც Facebook-ი ახალი შემოსულია და ჩემი მეგობარი მასწავლის, როგორ მოვიხმარო Facebook-ი და ხედავ შემოდის ბესო და აი კაცო დამნაშავე სახე აქვს, აი რაღაცნაირი და აი რაღაცნაირად რო გეუნება, რომ აი თან არ გელაპარაკებო, მაგრამ სახეზე რო აქვს, რომ იქნებ არ მეჩხუბო, აი რა დაგემართა, ვიცი რომ ესე არ უნდა იყოს და 8 წელი ერთად მუშაობდი და მკითხე რომ რა მოხდა, თქო, მივხვდი რომ რაღაცა ისეთი არ ხდება ჩემ თავს, რაც მე მომეწონება და მითხარ რომ აი ხო გახსოვსო ის ორი ძროხის ამბავია, რომ ვიყიდეთო, მოკლედ დარეკესო და ახალციხეში უნდა წავიდეთო, რომ წყემსი ავიყვანოთო, საჭმელი უყიდოთო ამ ძროხასო და თან რო ფიქრობ, რომ აი მე არ არა, აი ხე შენ თავს ოღონდ ეს არ მოხდეს და თან ორ შაბათია და უთხარი რომ იქნებ შაბათ წავიდეთ, თქო, შაბათი იმიტომ რომ ვიფიქრე დროში გავჭიმავ, მეტყვის რომ აი ხა შაბათი გვიანია, კარგი იყავი, მე თვითონ წავალ, მაგრამ არ გამომივიდა ეს ქალური ხლით და მოკლედ შაბათ წავედით ახალციხეში. ჩავედით ახალციხეში, კარი გავაღეთ მანქანის და პირველი შოკი მაქვს, რომ ესმის ორი ქალბატონი საუბრობს ჩემზე, რომ ამათმა ძროხასა როგორ უნდა მიხედონო, შეხედო რანაირ დახეული ტანსაცმლით არის ჩამოსულიო და მივხვდი, რომ ეს იქ არა ვარ და არ მინდა სადაც ვარ, იმიტომ რომ დავიხედე და მათშია დახეული ჯინსები, ბენ სიმონის კეტები და ხა ეს ქალი უკვე რაღაცნაირად ჩემიანი ვეღარ არის და უნდა უთხრაბ ესოს, აი ეს სად წამომიყვანე, უცებ ხედავ რომ მომღიმარი კაცი მორბის და მეუბნება რომ აი აქით შემობძანდითო, აქ არის თქვენი ძროხაო და ნუ შევედით და მეორე შოკი მაქვს, იმიტომ რომ საშინელი სუნი ფერმა რაღაც ესე ფეხით შევედის და არ მომწონს სუნი და ეს კაცი მეუბნება დაადგიო წესიერად ფეხით, თორე დაეძნეყვები ამ ნეხში და ნახავ რა მოგივაო. Да я хоть тебе საერთოდ აღარ მინდა ყოფნა და ბესოს გავხედე რომ თქვი მე მანქანისკენ არა არა ან კაცმა თქვი აქით მოდითო ყველიო რომ ნახოთო სად მზადდებაო და იქ მესამე შოკი არ მქონდა იქ მოუკვდი. Потому რომ გავაღე კარები და ხედავ რომ აი საშინელი ჰიგიენური სანიტარული აი წარმოუდგენელი და მე ვთქვი ვსო ბესო მე მანქანაში გელოდები ვიტყოდე ეთყობა სახეზე მეტყობოდა რომ იქ ვეღარ გავჩერდებოდი გამოვედი და თან გამწარებული ესე მოვდივარ და ვამბობ რომ მოუვიდოდა ჩემს შულს რაღაცა ბარაჯანდაება და ემართებოდა იმიტომ რომ აი ესეთ პირობებში თუ პროდუქტი მზადდება ნუ აი რაღა უნდა გავაკეთო და
ამოვედი თვილში დანაკბილს არ მიხსნის მთელი გზა ჩუმათვარ. Ай, махсос, რომ მარტო ესე მანქანა რო სწრაფად ხეები მიდგიან, აი ეს махსოს კადრად. Მთელი ღამე არ მიძინია სიმართლე გითხრათ. Фикровди рамекна, мечхуба бесостан рато иқида эс ორი ძროხა, დამეწყო ახალი ბიზნესი და თან ეს ჩემი შვილი, სურო, რაღაცა ხარისხიანი პროდუქტი არ არსებობს ამ ქვეყანაში და დილით მივიღე გადაწყვეტილება, რომ მინდა და გამეკეთებინა პატარა ფერმა, სადაც ჩემი მეგობრები ჩამოვიდოდნენ, ახავდნენ როგორ სუფთა და კარგად მზადდებოდა ყველაფერი, როგორც ბესოსგან განსხვავებით, რა თქმა უნდა, ფხიზელმა მივიღე ეს გადაწყვეტილება და წავედი ახალციხეში. სიტყვით ბენ სიმონებიდან გადავედი ბოტებზე. Წავედი საცხოვრებლად და გავხდი გლეხი. Სიმართლე გითხრათ, ნახეთ, რომ ხა ორი ძროხით ბიზნესი არ კეთდებოდა, დავიწყეთ სხვადასხვა დონორებთან მუშაობა, რაც კი დანაზოგი ქონდა ყველაფერი სოფლის მეურნეობაში ჩავდეთ. დავიწყეთ მშენებლობა, იქ ჯერ ძის გადამამუშავებელი საწარმო გავაკეთეთ, მერე ფერმა გავაკეთეთ, მერე ამას მოყვა ვაშლის ბაღი, ხილი და ბოსტნეული შემნახველი, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ვიყავი ერთ-ერთი წარმატებული აგროკომპლექსის ხელმძღვანელი და მფლობელი, მაინც მერქვა გლეხი. Ასე მეძახდნენ თბილისშიც და ასე მეძახდნენ სოფელშიც. Აქვე უნდა გამოგიტყვეთ ერთ რამეს, რომ ძალიან საინტერესოდ მოსაუბრე არიან ის ადამიანები, ვინც რეგიონში ცხოვრობენ, იმიტომ რომ მათ აქვთ ინსტიტუციური მეხსიერება და ხშირად ეხა 6 საათზე არაფერი აღარ ხდებოდა, მეზობელთან გადადი გადმოდი იყო, მარტო ან უნდა დაგეძინა სოფელში და ხშირად ჰქონდა ხოლმე ესეთი საუბრები ადგილობრივებთან და ერთი ესეთი ძალიან კარგი მოსაუბრე მყავდა ზაური ბიძია. Რომელიც ძალიან წარმოსაჩენი და პატივსაცემი კაცი იყო ახალციხეში, იქიდან გამომდინარე საბჭოთა კავშირის დროს გახდა კოლმეურნეობის თავმჯდომარე. Და ხშირად მიყვებოდა ახალციხეზე ძალიან საინტერესო ამბებს და ერთ-ერთ საუბარში მითხრა, რომ ახალციხე და სამცხე ჯავაყეთი ყოფილა ძალიან ცნობილი თავისი რძის პროდუქტებით და მეცაც გეტყვით ექსპორტი იყო 100% რუსეთში გადიოდაო. Ჩვენიო პროდუქციაო და მას შემდეგ, რაც საბჭოთა კავშირი დაინგრაო და შევარდნაძემო დაანაწევრაო მიწებიო, ესე შეიქმნა მოსახლეობის ახალი ფენა 57% გლეხიო. ან ხო საერთოდ არ უნდა დავ გლეხობა, მაგრამ სხვა გზა არ იყო, გამოსავალი არ იყო. Ამას მოყვა ყველაფრის ნგრევაო, აღარ იყო სადემონსტრაციო ნაკვეთებიო, აღარ არსებობდაო განათლებაო, აღარც ვეტერინარია, აღარც აგრონომიაო და ყველაზე ცუდი რაც მოხდაო, რომ სოფლიდან მიგრაცია დაიწყო ქალაქებშიო და კიდე ყველაზე უფრო დიდი უბედურება ის იყო, რომ ჩვენ შვილებსო ცხვენო და ჩვენიო. Იმიტომ რომ ვიყავით გლეხებიო და რო ეკითხებოდნენ სად მუშაობსო მამაშენი ან დედაშენიო, მალავდნენ რომ ჩვენო გლეხები ვიყავით. ვერ გეტყვით რა დამემართა. ვიფიქრე რომ სასირცხვილო რა იყო, იმიტომ რომ ეს ხალხი ყველაზე დასაფასებელია, ვინც საკვე პროდუქტს ქმნის. Წამოვედი და ბევრი ვიფიქრე რომ აი რა შეიძლება და გამეკეთებინა ამ დარგისთვის, ან როგორ დავხმარებოდი ამ ქვეყანას და მივიღე ესეთი გადაწყვეტილება, ჩემ მეგობრებს, რომელსაც ესევე თბილისიდან იყვნენ წასულები რეგიონში, თხოვე რომ მოდით გავაკეთოთ ფერმერთა ასოციაცია, რომელიც რამოდენიმე მიმართულებით იმუშავებს. Პირველი, რომ აღარ იქნება გლეხი და იქნება ფერმერი. Მეორე, დავეხმარებით ამ ადამიანებს პოპულარიზაციაში და მათ მიერ წარმოებული პროდუქციის, ესე ვთქვათ, ბაზარს მოვიპოვებ და დავეხმარებით გაყიდვებში. Მესამე, ის განათლება, რაც დეფიციტურია, იქნებ რაღაცნაირად ფერმერისთვის გავხადოთ ხელმისაწვდომი თქო. Და მეოთხე შევქმნათ ერთი ფანჯრის პრინციპი, რომ თუ კი ვინმეს რაიმე დააინტერესებს სოფლის მეურნეობაში, ერთ სივრცეში მოიპოვოს ეს ინფორმაცია თქო. Რა გვაქვს დღეს? დღეს არის 2017 წელი, ეს ყველაფერი დავიწყეთ 2012 წელს. დღეს ვარ 3500 ადამიანი მთელი საქართველოს მასშტაბით. შევქმნით წიგნი გზა ფერმერობამდე. Აქვე უნდა აღვნიშნო, რომ 5 დღეში გვაქვს ფერმერების დღე, ზეიმობთ ფერმერთა დღეს და აღარ ვართ გლეხები. Да ესევე რა ძალიან კარგია, გვაქვს კერძო ინიციატივა მართალია, მაგრამ სადისტრიბუციო კომპანია, რომელიც ჩვენი ფერმერების მიერ წარმოებული პროდუქციის რეალიზებაში ეხმარება. Და ჩემი ყველაზე საყვარელი პროდუქტი, რაც ერთი ფანჯრის პრინციპით შევქმნით, ეს არის მობილური აპლიკაცია აგრონავტი. Специалурат фермеребиствус ჩვენ შევქმენით აპლიკაცია აგრონავტი, სადაც შეგიძლიათ რაოდენობისა და ფასის მითითებით განათავსოთ თქვენ მიერ წარმოებული პროდუქტი შემდგომი რეალიზაციის მიზნით. ჩამოტვირთი აგრონავტი, სადაც ხელმისაწვდომია შემდეგი სახის ინფორმაცია: აგროპროდუქტებზე დადგენილი ყოველკვირეული ფასები და მათი ცვლილების სტატისტიკა, სოფლის მეურნეობის სფეროში ჩატარებული კვლევები და სიახლეები, 60-ზე მეტი სასოფლო-სამეურნეო კულტურის წარმოების ციკლი, კლიმატის, ნიადაგისა და სხვა მნიშვნელოვანი პირობების მიმოხილვა რეგიონულ ჭრილში, ამინდის პროგნოზი, სპეციალურად ფერმერებისთვის შექმნილი სადაზღვევო პაკეტები, იჯარით გასაცემ სასოფლო-სამეურნეო მიწებზე გამოცხადებული ელექტრონული აუქციონები, გარემოსადმი მეგობრული ტექნოლოგიური სტანდარტების დანერგვის გზით განავითარე აგრობიზნესი და არგე ქვეყანას.
ერთრამეში უნდა გამოგიწყდეთ. პირველი ის, რომ ქვეყანა დალაგებული რო ყოფილიყო, არც არავის დაჭირდებოდა ჩემი ყველი და არც ფერმერთა ასოციაცია. მეორე ის, რომ აი ქართული კულტურული ჩაძახილი არ ყოფილიყო სულ ყურში, რომ ქალი ხარ, ამას ვერ შეძლებ, ეს რო ადვილი იყო, სხვა გააკეთებდა ამას შენ მაგივრად. მესამე ის, რომ ჩემი შვილები არ ყოფილიყვნენ, ალბათ მათ მომავალზე ესე ვერ ვისრუნებდი. და მეოთხე, რაც მთავარია, შეიძლება ითქვას ის, რომ ეს თბილისური გოგოშკური ბიზნესი ეტყობა არ იყო მაინც ჩემი სულის სახელი და ეს ალბათ ის იყო, რომ სხვა ბენ სიმონებს ვეღიარებინე და მათთან მქონოდა ხშირი კონტაქტი. და რაც მთავარია, ამას ყველაფერს ვერ გავაკეთებდი, რომ არ ყოფილიყო ბესო, რომელმაც უბრალოდ დალია და გაბედა და უცხო სფეროში შევიდა. ბევრი ვიფიქრე იმაზე, რომ მოვიდოდი თქვენთან, რა უნდა მეთქვა ისეთი, რომ ძილის წინ წაგეღოთ და გეფიქრათ და ესეთი რამე მოვიფიქრე. ეს ქვეყანა ჯერ არ აღშენებულა და არ არის ისეთი, როგორც თითოეულ ჩვენთაგან უნდა რომ იყოს. მეორე ის, რომ ჩვენ შვილებზე საზრუნავი და ჩვენს მომავალზე კვლავაც გვაქვს. მესამე ის, რომ ეს კულტურული ჩაძახილი კიდე შენ ვერ გააკეთებ, მარტივი არ არის, მაინც არის. ხო და თუ ვერ მოგხიბლეთ სოფლის მეურნეობაში წაგიყვანოთ და ორი ძრო ხაიყიდოთ, იქნებ თქვენც დაგელიათ და თქვენც გამხდარიყავით ვინმე ეს ფესო. მადლობა ყურადღებისთვის.